მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, ასე თემაზე. სიტუაცია, რომელიც არაყოვნებს და მაინც შემოდის. რისთვის უნდა იყოთ მზად? საინტერესოა, ხო? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს. შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. გავიდეს დრო და აი ახტეს ეს ინფორმაცია და გაგახსენდეთ თქვენ დღევანდელი ტაროს გაშლა და აი მაშინ იმ ქალბატონმა რომ თქვა ტაროს გაშლის დროს აი ეს აი ეხლა მოხდა. გაგახსენდებათ. კარგით. აბა ვნახოთ ისე იგი საჯარო მიმდინარეობს საჯარო გაშლა, ასე თემაზე სიტუაცია, რომელიც არაყოვნებს და შემოდის მაინც. რისთვის უნდა იყოთ მზად? ნახოთ. რისთვის უნდა იყოთ მზად? ღმერთმა ქნას, რომ იყოს პოზიტიური ინფორმაცია. პოზიტიური ინფორმაციასაც ჭირდება დახვედრა თავისებურად, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენ რო გვეცოდინება რა სიტუაცია შემოდის, შესაბამისად განვეწყობით მის დასახვედრად. ოთხიანის კვერთხები, რაღაცას იგებთ ახალს. შვიდად ხართ, სიმშვიდით, სავარაუდოდ ფინანსური კეთილდღეობა. სავარაუდოდ ფინანსური კეთილდღეობა, რაღაცა დიდი წარმატება, რომელზედაც საუბრობთ ოჯახში ყველანი. შეიძლება ამას მოყვეს სუფრაც, რაღაც დიდი ლხინი, დიდი სიხარული ამასთან დაკავშირებით. ის და იცით რა არის, რისთვის უნდა იყოთ მზად? ნახოთ, აბა განვითარება ამ მოვლენების. განვითარება ამ მოვლენების, მე არ ვიცი ვინ ხართ თქვენ. შეიძლება ლატარიაში იმარჯვებ, შეიძლება არ ვიცი, რაღაც კარიერული წარმატება, დიდზე დიდი, ამას შეხედეთ, მოგება. მოგება რაღაცა დიდი თანხის მოგება, დიდი წარმატება, ძალიან დიდი. ძალიან დიდ თანხებზეა საუბარი. შეიძლება სესხის დამტკიცება, მაგრამ სესხის დამტკიცება ბანკიდან ეს ხო არ არის თქვენი, ხო? თქვენი ფული, ასე ვთქვათ, ეს არ არის, არ ბანკის ფული. ამას რომ ატრიალებთ, მე უნდა დაუბრუნოთ უკან. აქ არის საუბარი რაღაცა მოგებაზე, აი რაღაცა ღვთის მადლი, რაც მოდის თქვენი საქმიანობიდან, კმაყოფილება. ნახეთ. ნახეთ, როგორ ინფორმაცია მოდის მათთვის, ვინც ელოდება რაღაცა სიხარულს, რაღაცა წარმატებს, რაღაც შეიძლება ახალ სამსახურს, კარიერული წარმატება, ძალიან დიდი, ძალიან დიდი. შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ შედგა ამ ორი ორგანისგან რაღაც ერთგვარი პროგრამა. ეს რაც შეეხება წარმატებას, ფინანსურ წარმატებას, ეხლა ვნახოთ ჩვენ შემდეგი საკითხი. სიტუაცია, რომელიც არაყოვნებს და შემოდის. პირველი სიტუაცია, რაც არაყოვნებს და შემოდის. ახლა მეორე სიტუაცია ვნახოთ, რაც არაყოვნებს და შემოდის. რისთვის უნდა იყოს მზად? ახლა შეიძლება ეს ყველაფერი ერთ ადამიანზე არ განხორციელდეს და არ ასრულდეს. შეიძლება ერთი საკითხი ერთ ადამიანზე ასრულდეს, მეორე საკითხი მეორე ადამიანზე. ეს არის საჯარო გაშლა, ჩემო კარგო, ნუ გავიწყდებათ. ესე იგი, მეორე სიტუაცია, რომელიც შემოდის არაყოვნებს, რისთვის უნდა იყოთ მზად? რისთვის უნდა იყოთ მზად? აბა ვნახოთ. ცხრიანის ხმლები ჩანს აქ, თქვენი მდგომარეობა ჩანს, რაღაცა კოშმარული სიტუაციიდან გამოსვლა. სიტუაციიდან, რომელშიც კარგად ვერ გრძნობდით თავს და ეხლაც ალბათ ნაწილობრივ მოდის ეს სიტუაცია, კარგად ვერ გრძნობდით თქვენ ამ სიტუაციაში, უკვე მოგბეზრდათ, რაღაცა აი ესეთი თითქოს მშველელი გჭირდებათ. ეს არის ავადმყოფური სიტუაცია, როცა ადამიანს უნდა გასვლა ამ სიტუაციიდან. აბა ვნახოთ. ფიქრი ადამიანზე, ფიქრი კონკრეტულ პიროვნებაზე. ალბათ თქვენ გენიშნებათ ახლა ვიზიდაც ფიქრობთ. აი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით ამოდის აი რაღაც, აი ეს მდგომარეობა.
ამოდის ისეთი სიტუაცია შემოკარგებო, როცა რაღაცა უნდა დასრულდეს, იცით? დასასრულებელი უნდა დასრულდეს. გაგრძელებელი უნდა გაგრძელდეს. თქვენც ხომ იცით, რომ რაღაცა უნდა დასრულდეს, ხო? უკვე აი თქვენ თვითონაც გრძნობთ. Да, ალბათ არ შეგიძლიათ რომ წერტილი დაუსვათ, მაგრამ თუ თქვენ გინდათ რომ დაიხსნათ თავი აი ამ რაღაცა ქრონიკული დეპრესიიდან, ქრონიკული უკმაყოფილებიდან, ქრონიკული აი ასეთი кошмарული მდგომარეობიდან, მაშინ უნდა დაუსვათ წერტილი. ამას მე ვერ გავაკეთებ, ვერც სხვა ვერ გააკეთებს. ეს უნდა გააკეთოთ თქვენ. თქვენვე გასაკეთებელია. ვნახოთ თუ თქვენ ამას არ გააკეთებთ, რა მოხდება. თქვენი გასვლა ჩანს რაღაცა ურთიერთობიდან, რაღაცა ურთიერთობიდან, რომელსაც მოაქვს თქვენთვის სიმძიმე, ენერგეტიკული სიმძიმე. თქვენ გადიხართ აქედან, თქვენ ნახულობთ გზას და ეს ძალიან კარგია, რაღაცა გზას ნახულობთ. ეს შეიძლება იყოს შორს წასვლა სხვა ქვეყანაში, ან შეიძლება იყოს საერთოდ დისტანციაზე გასვლა ამ ურთიერთობიდან, ამ სიტუაციიდან. ამ სიტუაციის მიმართ თქვენ ხართ ზურგშექცევით. აი, ამ სიტუაციის მიმართ თქვენ ხართ ზურგშექცევით და ჩანხართ უკვე დამშვიდებული, დაწყნარებული და ვნახოთ ახლა ამ დაწყნარება დამშვიდებას რა მოყვება, როგორც ხედავ ეს პირად საკითხებს უფრო გავს, პირად ინფორმაციას. გრძნობა, რომელიც ახდენდა თქვენს მანიპულაციას, გათამაშებდათ და თქვენც მიყვებოდით აი ამ გზას. მაგრამ მიგიყვანათ სადამდე, მიგიყვანათ ჩიხში აღმოჩნდით, ხო? არც არაფერი ჩიხის, იქით უკვე არაფერი აღარ იყო. იძულებული გახდით რომ გასულიყავით ამ ურთიერთობიდან, ამ სიტუაციიდან. კარგით, ეს ავიღოთ მაშინ და ხელახლა დავსვათ შეკითხვა თქვენს პირად საკითხებთან დაკავშირებით. თქვენს პირად საკითხებთან დაკავშირებით, რა მოდის თქვენთვის მომავლიდან? რა მოდის თქვენთვის მომავლიდან? რას იმსახურებთ? ნახოთ აბა. რას იმსახურებთ? ერთგულებას თქვენი პარტნიორიდან, ასეთი შეხვედრა, ასეთი ნაცნობობა ჩანს მომავლიდან, აი ნახეთ. ჩანს ორი ადამიანის შეხვედრა. შემდეგ თქვენი გრძნობები და როგორ კარგად გრძნობთ თავს, ბედნიერად გრძნობთ თავს. შეიძლება ჩათვალოთ, რომ აი ეს არის ღვთის საჩუქარი. აი ეს პიროვნება თქვენს ცხოვრებაში, ღვთის საჩუქარი. აი როგორც როგორ გითხრათ, აი დამსახურებულად რომ მიიღებს ადამიანი, ნახეთ. სამიანის გულები. სამიანის გულების სამიანი, ეს ნიშნავს რომ ესე იგი თქვენი შეხვედრა მოხდება და აი ამ შეხვედრას ექნება გაგრძელება, გესმით, განვითარდება ეს ურთიერთობა, აქვს განვითარება. და აი ძალიან მიხარია რომ ასეთი კარგი ინფორმაცია ამოდის ხოლმე. თქვენს თვალწინ ვიღებდი ამ არკანებს. თქვენს თვალწინ არიფიქროთ რომ რამეს ვაწყობდი. ჩემი ინტერესების და თქვენი გულის მოსაგებად არიფიქროთ. აი ნახეთ, აქ ამოდის ბედნიერების დაოჯახების არკანი, დაოჯახების ინფორმაცია. ეს ინფორმაცია უფრო მეტად მათ გაახარებთ, ვისაც არ გაუმართლდათ წინა სიყვარულში, წინა ურთიერთობაში და აი ეხლა უკვე თითქოს რაღაც ღვთისაგან მოდის საჩუქარი, ბონუსები თქვენი ბედნიერებისთვის, თქვენი კმაყოფილებისთვის. თითქოს აი დაბალანსება ხდება, რამდენადაც უიღბლო იყავით წარსულში, იმდენად ბედნიერება გეწევათ ეხლა, ახლო მომავლიდან. შეხედეთ როგორი არკანი ამოვიდა, ხედავთ ხო? ეს არის ოჯახის შექმნის არკანი, ეს არის გულების ათიანი, რომელიც არის დაკავშირებული ოჯახთან, გამრავლებასთან, შვილების ყოლასთან, სიყვარულთან, სიმშვიდესთან, ოჯახურ სითბოსთან, ჰარმონიასთან. შენიერი ინფორმაცია, შენიერზე შენიერი. მეტი რა უნდა უნდოდეს ადამიანს ამაზე კარგი, ხო?
თუ არა დაოჯახება და თუ არა მშვიდობა ოჯახში და გამრავლება. ჩვენი მისიაც ეს არის, რომ დავოჯახდეთ და შვილები ვიყოლიოთ, შვილიშვილები, შვილთაშვილები და მათთან ერთად გავიხაროთ ჩვენც მათი ცქერით. ეს არის ადამიანის მისია. დიახ, ეს არის. Და მოდით ნახოთ ახლა მესამე შეკითხვა. აი ესე სიტუაცია ზოგადად. Მოდით, არც კარიერაზე ვფიქრობთ და არც პირადზე. ნახოთ ზოგადად აი რა სიტუაცია შემოდის თქვენს ცხოვრებაში. Რა უნდა იყოს ეს? რაც არ აყოვნებს და შემოდის. რისთვის უნდა იყოთ მზად? მესამე. რისთვის უნდა იყოთ მზად? აბა ნახოთ. ჩანს გზა, საქმიანი. საქმიანი გზა ჩანს. ის როგორც დავიწყეთ თავიდან, საქმიანი გზა და დიდი მოგება. დიდი ფინანსური მოგება. ვიღაცას უმართლებს ფინანსებში, აი ძალიან, ძალიან უმართლებს. და ვიღაცას პირად საკითხებს, ვიღაცა ბედნიერდება აი ამ სიტუაციით, რომელიც შემოდის მათ ცხოვრებაში, მის ცხოვრებაში და ვიღაცა კიდე მდიდრდება. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, ვიღაცა მდიდრდება სიტუაციით, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში, რომელიც არ აყოვნებს. თქვენ ვერ გააჩერებთ ამ სიტუაციას, შემოდის, თქვენია ეს. მინდა გისურვოთ შემოკარგებო ბედნიერება და ღმერთმა ქნას, რომ ეს ასრულებული იყოს თქვენზე. ჩვენი არქი უკვე გამოწერილი აქვს 8000 ადამიანს და ცოტა მეცაც. დიდი მადლობა ამისთვის ყველას, ვინც გამოიწერეთ ჩემი არქი, ვინც ეხლა იწერთ, დიდი მადლობა. ვინც ჩემთან იმყოფებით, თუნდაც ეხლა ამ წუთას. ვინც მიყურებს, ვინც მისმენს, ვინც ირჩევს ჩემს არხს და აი ესე თვალს ადევნებს ამ საჯარო გაშლებს, ყველას დიდი მადლობა. მოიწონეთ ვიდეო. ეს მოწონება აუცილებელია თქვენი მხრიდან, როგორც აი ამ ინფორმაციის, ამ შვენიერი, უნიკალური, გადასარევ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ, იმიტომ რომ აი ესე ვირტუალურად სხვა საშუალება თქვენ არ გაქვთ. ამიტომ დაალაიქეთ, მოიწონეთ. ეს აუცილებელია ტაროს მიმართ. ეს, ну, რა თქმა უნდა, ჩემთვისაც კარგია, როგორც სამოტივაციოდ, რომ მქონდეს ხალისი და ინტერესი თქვენთან მუშაობის და ეს ყოველდღიურად საჯარო გაშლების და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვისაც, რა თქმა უნდა. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. რომელიმე აპლიკაციით. WhatsApp-ი, Viber-ი, Messenger-ი, Skype-ი. კიდე რა გამომრჩა? ხო, აი ძირითადად აი ეს აპლიკაციები, რომელიც უმრავლესობას გვაქვს. თქვენ დასვათ შეკითხვებს, დაასახელებთ თემას, რა თემაზე ვისაუბროთ, რა გაინტერესებთ ამ თემიდან, პიროვნების გასვლაზე, პიროვნების შემოსვლაზე, სამსახურის დაწყებაზე, თუ სამსახურიდან გასვლაზე, ევროპაში წასვლაზე და თუ ევროპიდან წამოსვლაზე და მოკლედ უამრავი შეკითხვები, რაც აი ყოფითი საკითხები, რაც გაინტერესებთ, ხო? რაც გაინტერესებთ, რომ როგორ მოიქცეთ ამა თუ იმ სიტუაციაში, გარკვევა. ეს ძირითადად რა არის, იცით? ეს არის საკუთარ თავთან შეკითხების დასმა. როცა ადამიანი დარწმუნებული არ არის, ამა თუ იმ ნაბიჯს სწორად დგავს თუ არა. თორე პასუხები ისე ჩვენშივე არის უკვე. პასუხები არის ამ ყველაფერზე. უბრალოდ რაღაცნაირად სჭირდებათ დასტური თითქოს ტაროდან. სჭირდებათ დასტური, რომ ასე მოიქცე თუ ისე მოიქცე. კიდევ შეგახსენებთ სინამდვილეში, ეს პასუხები თქვენშივე არის უკვე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.